ქუთაისის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში საშობაო არდადეგები 27 დეკემბერს დაიწყება. Სამკვირიანი დასვენების შემდეგ სასწავლო სამძრდელო პროცესს ბაღები 20 იანვარს განაახლებენ. Როგორც აიპაგა ბაღების გაერთიანების მართველი დავით წიტაიშვილი აცხადებს, წელსაც როგორც ტრადიციულად ყველა აღსაზრდელი საახალწლო საჩუქრებს მიიღებს. ქუთაისში სულ 37 ბაღა ბაღი და დაახლოებით 9700 აღსაზრდელია. Სასწავლო პროცესი დასასრულს უახლოვდება ქუთაისის ბაღებში. Სწავლა შეწყდება 27 დეკემბერს და განახლდება 20 იანვარს 2020 წლის. Ეს კვირა და გასული კვირაც, ესე ვთქვათ, ბაღებში დატვირთულია დღესასწაულებით. Პირობითი თოვლის ბაბუ ესეთ კარგ საჩუქრებს ურიგებს ჩვენს აღსაზრდელებს, ჩვენ ყველა ბავშვისთვის, ჩვენი ყველა აღსაზრდელისთვის შევიძინეთ ეს ნობათი, ასე რომ გეპატიჟებით ჩვენს ძალიან კარგ ღონისძიებებზე და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დამდეგი შობა ახალ წელი მოულოცო ჩვენს პატარებს, განსაკუთრებით მათ უხარიათ ეხლა და თქო უნდა დიდებს და სასრულიად საქართველოს.